ვიწყებთ ჩვენ ვებინარების სერიას. დღეს არის პირველი ვებინარი. ეს ვებინარების სერია არის USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის და ელექტრონული კომერციის ასოციაცია საქართველოს ერთობლივი ინიციატივა. პროექტი მიზნად ისახავს, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში ქართულ ბიზნესს დავეხმაროთ კორონავირუსის და მისი თანამდებობრივი რეგულაციების შედეგად შექმნილ გარემოსთან ადაპტაციაში და გრძელვადიან პერსპექტივაში, რომ ხელი შეუწყოთ თქვათ ელექტრონული კომერციის სექტორის განვითარებას და გაძლიერებას. პროექტის ფარგლებში ჩვენ დავგეგმეთ 3 ვებინარი თავიდან, თუმცა მოთხოვნის გამო გავზარდეთ ვებინარების რაოდენობა და ჩატარდება 5 ვებინარი. ვებინარის მასპინძელი და ორგანიზატორი არის ელექტრონული კომერციის ასოციაცია საქართველოს. ხოლო განსაკუთრებულ მადლობას გადავუხდით USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამას და ასევე TBC ბანკს თანამშრომლობისთვის და Zoom-ის პლატფორმაზე მასპინძლობისთვის. რაც შემეხება მე ვარ მოდერატორი თამნა ფრუიძე, ასევე თანადამფუძნებელი ელექტრონული კომერციის ასოციაცია საქართველოსი. მაქვს რამდენიმე წლიანი გამოცდილება ელექტრონულ კომერციაში, ასევე ლოჯისტიკასა და IT-ის მიმართულებით. რაც შეეხება ვებინარის პროგრამას, წარმოგიდგენთ თავიდან ვებინარი როგორ იქნება თქვათ აწყობილი. პირველი ნახევარი სადღაც 20-25 წუთი დაეთმობა მოწვეული სპიკერის ალექსანდრე ვასილენკოს პრეზენტაციას. იმისთვის რომ მეტად ჩავერთო და მეტი ინკლუზიურობა იყოს, ჩვენ მოვიწვიეთ თარჯიმანი ბატონი გიზო, რომელიც გადათარგმნის პრეზენტაციას. ხოლო ბოლო 5 წუთი პრეზენტაციის შემდგომ შეგეძლებათ რომ კითხვები დაუსვათ სპიკერს, კითხვები შეგიძლიათ მოიწეროთ Q&A სექციაში. მე ამ კითხვებს გავაჟღერებ და შეძლებს და გვარად, იმიტომ რომ დროში ვარ შეზღუდულები, სპიკერი შეძლებს რომ თქვათ გიპასუხოთ ამ კითხვებზე. ნაწილ კითხვებს თქვათ, რასაც ვერ მოვასწრებთ, რის დასმასაც ვერ მოვასწრებთ, ვეცდებით რომ ვებინარის განმავლობაში ყველაფერს უპასუხოთ და თქვათ ყველა თემა ამოვწუროთ. რაც შეეხება მეორე ნაწილს, ეს დაეთმობა პანელს, სადაც ადგილობრივი პროფესიონალები მიიღებენ მონაწილეობას. პანელზე მოწვეული სპიკერები ისაუბრებენ ძირითადად საქართველოში სექტორის განვითარებაზე, ტენდენციებზე. დავფარავთ ასევე არსებულ პლატფორმებს და ლოჯისტიკის სერვის პროვაიდერების მიმოხილვას, გადახდის სისტემებს და ასევე რა თქმა უნდა დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე იურიდიულ ასპექტებს. ასევე კითხვების სექცია მოყვება ამ პანელის მეორე ნახევარს, კითხვები შეგიძლიათ მოიწეროთ ისევ Q&A სექციაში და შეძლებს და გვარად ვეცდებით რომ ყველაფერზე ამომწურავი პასუხი გაგცეთ. რაც შეეხება ჩვენ მოწვეულ სპიკერს, ეს არის ალექსანდრე ვასილენკო, მას აქვს მრავალწლიანი გამოცდილება ელექტრონულ კომერციაში, უკრაინასა და საქართველოში, ის თანამშრომლობს უკრაინაში წამყვან კომპანიებთან და დღეს შეგვიძლია რომ მოусმინოთ მის პრეზენტაციას. Alexandre, you can start the presentation. We're listening to you. Okay, gamarjoba. I hope you are doing well. And today I'm going to share with some thoughts on my experience in e-commerce. And I think that we should start with a little bit of my introduction. My main project is one of the top internet and online sellers in Ukraine, Comfy, Foxtrot, and Allo. And also I have the VendG. I think that you already know the project, and it's very popular in Georgia. And we discussed the main points for e-commerce development in Georgia and Ukraine, see the difference between them, and we should start. We already know nobody can imagine that we could be any day or any time without looking at our smartphones. Yeah, smartphone is a part of human being, and they strongly changed the habits of looking and buying the products. And you don't need to remember anything, you can always Google it. That's why this is the main thing that change our customer behavior. Yeah, we always have a smartphone and we always can Google it. That's why people start looking for product with easy and can find any information in any seconds. Okay, as we know, many users are no longer sensitive to some brands. So if you have smartphones, you are not even absolutely certain in specific brands that you want to buy. You just start the Googling, and when you
find the information, you just go do the drill down and making more research to understand what you need. And that's why it's the most easiest way to find some information. And that's why the search engine is the main priority way to find and start your customer journey to buying some items or goods and products. Okay, even without data manipulations, retailer sites and top online source too. But with a smartphone, it's much more easy to find alternative sellers, because when you start searching in Google, you find the and even retail sites or maybe even price comparison site, and it's get you only one click or one tap to find more information. That's why competitor in customers and even 1 in 3 smartphone users has purchased from company or brands that other than the intended to become information provided in the moment they need it. So that's why we understand that the battle for the attention of the customers beginning in the search engines. Okay, next one. And if we're talking about the basics, how you sell online. Yeah, you could see the graphs in the right view, and I will try to easy to explain it. So when the customers thinking about something, they making some research and go to their customer journey, and in the end they find a specific product. They don't buy smartphone. They buy smartphone Samsung Galaxy 10 or 20 with some RAMs, with some specific requirements. And if you don't have the product, you lose them. So they go into your competitors. If you have a product, but customers cannot find it through the search engine or price comparison or even on your own site, this means that you don't have that product and you lose that customers. If you have a product and customer can find it, it's easy to compare it with the different offer of your competitors. And you have to convince them that your offer is the best on the market, and it may be price, it may be loans, free delivery, some gifts. So you have to convince them that your offer is the best on the market. And if we're talking about service, it's making a great impact on the next purchase from you as seller, because we understand if we are not have a great services, and customer will not recommend you to any other clients or any other friends, family, and this means he will never turn back to you and make any other purchase. Hope it will help you to understand how to make the whole process of selling online. And we go to the next slide. Very often when someone asks me about e-commerce experience, they're talking about only site design, UX, UI, application, maybe in merchandising. But this is the only visible part of iceberg, because the details hide in devil hide in the details. Yes, and retail is detail. As e-commerce is part of retail, have a great underwater line and underwater part, which include fulfillment, logistics, warehouse, product range, price policy, marketing and promo, product information management, order processing, upselling, cross-selling, IT architecture and integrations, business process and business efficiency, merchant services, HR, team, and finance, and even BI. That's why if you want to lead in e-commerce, be a better seller online, you have to develop all these parts. Your colleague asked me about comparison of Ukrainian and Georgian e-commerce, and I think that I should talk about the main drivers of online sales, because I have some experience in Ukraine and Georgia, and I can see difference between it. So I think the main drivers of online sales and growing of it in Ukraine, it's good logistics. Nova Poshta in Ukraine, it's one of the best examples of privacy companies that make great services.
and we can't deny the impact of black market in Ukraine. It's not it's just true, but the price difference between offline and online make a great impact on it. And speed of change, I think the Ukrainian competitors are much more aggressive, and they try to find for market share, and that is the requirements of speed of change and developing the online business. And if you ask me the main priority for development online in Georgia, at current time, it will be cooperations, because it's hard to find even one company that have all the best practice in all the same parts as we previously discussed. And I think that if you have a good, strange offline company, it's easy to find some platform or even partners who will help you develop your online sales. Set the goals, but be prepared to change the plan, because the environment changes quickly and it will change continuously. So, and if we're talking about the experience, and I only recommend you start with minimal budget, get knowledge and experience, and after that you can scale up the base cases. So online environment will continue changing. Be prepared. It's very interesting, and I hope you will enjoy to develop your own online intranet sites and your e-commerce. Okay, guys, it's everything that I want to share with you today. Hope it was useful for you, and if you have some questions, I'm glad to answer it on it. And thank you, and have a good sales online. და ბატონებო, კითხვებისა და პასუხების დრო დადგა, ჩვენ უკვე გვაქვს კითხვები. დავიწყებთ ხო თქვენის ნებართვით. პირველი კითხვა ასეთია, გალბატონ მარიამ მაისურაძისგან, ქართულ ბაზარზე ონლაინ გაყიდვებისთვის რა არხებია? რომელი არის თქვენი აზრით შედარებით ეფექტური არხი? Oh, okay, it depends on your product, on your category of clients, and I think in Georgia you should always experiment the social network, and maybe if you're talking about the long term, you should focus on Google paid search and SEO, and I think it will be some hypothesis that you could drill down and make some decision to how to invest in your promotion. ბატონო გიზო, უნდა შეგაწყვეტნოთ დიდი ბოდიში დროის სიმცირის გამო, უბრალოდ ყველა კითხვაზე სავარაუდოდ ვერ მოვასწრებთ პასუხს ალექსანდრესთან ერთად. ამიტომ გადავიდეთ კონკრეტულად მასთან, რაც არის თქვათ კითხვები, იმიტომ რომ აი ამ ზოგად თემებს ისედაც პრინციპში ჩვენი პანელისტები შემდეგაც დაფარავენ. და მე მგონი აი ერთი კითხვა არის კონკრეტულად ამ პრეზენტაციასთან დაკავშირებით, რას გულისხმობს ის ცვლილების სისწრაფეში, ანუ როგორც ახსენა speed of change პრეზენტაცია. Okay, speed of change, it means how quickly you make decisions, how quickly you could implement it, how quickly you could get the feedback and make some changes on the customer feedback, and how quickly your site, how quickly your delivery. It's main services, yeah, and if you could, your cycle of changes is quick, you will always one step forward from your competitors. That's what I mean. დიახ, მაშინ გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. თქვათ, ეს შემდეგ კითხვა ასეთ კითხვა არის, თქვენი აზრით ელექტრონული გაყიდვების დასაწყებად აუცილებელია თუ არა, რომ მეწარმეს კონდეს ცოდნა, მაგალითად ვებ-გვერდის შექმნაში. და ასე შემდეგ, და რა არხები შეიძლება რომ გამოვიყენოთ გაყიდვისთვის, თუ თქვათ არ გვაქვს საკუთარი მცირე ვებსაიტი. Yeah, if you don't have your own experience, if you don't have your own website, you should use the channels that are available for you. It could be marketplace, it could be some classified. You could start with some landing page, some product range, limited maybe, and just try to get some traffic converted and get the feedbacks from your customer. After that, you could combine the experience and scale it up. I have one point. I have my own client that sells the alcohol with offline retail, and they don't have any site, but in that period of
quarantine, they use the marketplace. They close all stores offline and start selling on marketplace like Zetka, Allo, and different. And they very impressive with the results of online sales. უღმესი მადლობა შეკითხვებისთვის. დიდი მადლობა ალექსანდრს საინტერესო პრეზენტაციისთვის და საინტერესო თემების დაფარვისთვის, ასე ვთქვათ. Alexander, thank you very much for your participation and presentation. Ახლა გადავალთ ბატონო გიზო, დიდი მადლობა თარგმანისთვის ასევე. და გადავალთ უკვე მეორე ნაწილზე პანელის, სადაც უკვე პანელისტები ისაუბრებენ. გავაკეთებთ მოკლე პრეზენტაციას თითოეული პანელისტის. ეს არის ამირან შეროზია, TBC ჯგუფის ეკოსისტემების მმართველი და ელექტრონული კომერციის ასოციაციის თანადამფუძნებელი. გამარჯობა ამირან. ნინო პრუიძე, საერთაშორისო სამართლის მაგისტრი, ასევე ისაუბრებს იურიდიულ მხარეზე და რეგულაციებზე დღევანდელ სიტუაციაში. ნინო, გამარჯობა. გიორგი გარსევანიშვილი, რომელიც არის MyVideos და ITDC-ის თანადამფუძნებელი, ასევე ელექტრონული კომერციის ასოციაციის თანადამფუძნებელი. გამარჯობა. ანდრო კიკნაძე, რომელიც არის ელექტრონული კომერციის ექსპერტი საქართველოში და უკრაინაში მრავალწლიანი გამოცდილებით. და ბოლოს მე გამარჯვებდი ჩემი თავი პრინციპში გასწრება. პირველი კითხვა მინდა რომ დავუსვა პრინციპში ნინოს, იმიტომ რომ ყველაზე უფრო ესეთი აქტუალური თემა არის დღეს ჩვენთვის ეს იურიდიული მხარე და რეგულაციების ნაწილი. ნინო, მინდა კითხო, როგორ პასუხობს დღეს ელექტრონული კომერციის ინდუსტრია ამ პანდემიას, ამ თანხლებს შეზღუდვებს და რომ მოგვიყვეს საქართველოს და საერთაშორისო სიტუაციაზე და ამ რა გამოწვევების წინაშე დგას ელექტრონული კომერციის სექტორი დღეს ამ კორონავირუსის ფონზე. კი ბატონო, თამნა დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველ რიგში გამარჯობა, ყველას მოგესალმებით, მედია რომ ყველანი ჯანმრთელად ხართ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს ამ ვებინარში მონაწილეობს. მე ვარ ნინო პროიძე, როგორც თავმონა თქვა და ვისაუბრებ დღეს თუ როგორ პასუხობს ელექტრონული კომერციის ინდუსტრია პანდემიას და მის თანხლებს შეზღუდვებს. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ მსოფლიო ტენდენციებით, ალბათ არავის არ გაგიკვირდებათ მსოფლიოში დაწესებული შეზღუდვების ფონზე, რომ გაზრდილია ელექტრონული კომერცია. ეს რა თქმა უნდა იმით არის გამოწვეული, რომ დაკეტილია სხვადასხვა მაღაზიები, თქვა ხალხი ერიდება სახიდან გასვლას და ცდილობს მოიმარაგოს ისეთი პირველადი მოხმარების ნივთები, რაც აუცილებელია ნორმალური ცხოვრებისთვის. თუმცა პრინციპში ყველა პროდუქტის კატეგორიაში არ მოუმატია პროცენტულობას, ესეც საინტერესოა, თქვა თუ პირველადი მოხმარების ნივთებზე ელექტრონული შეძენა დაახლოებით 600%-ით არის გაზრდილი, თქვა საკვებზე 200-ით დაახლოებით თქვა არამახუჭებად ნივთებზე 300%-ით, ბრენდებზე და მსგავს ნივთებზე 50%-ით იყო ელექტრონულმა კომერციამ, რაც პრინციპში არც არის გასაკვირი. პრინციპში ხარ გადავიდეთ ესეთ კონკრეტულ кейსებზე და განვიხილოთ, თქვა ისეთი მარკეტპლეისები, როგორ იქცევიან, როგორიც არის eBay და Amazon-ი. თქვა რას აკეთებს eBay, ამაზე რომ ვისაუბროთ, ესე იგი eBay-მა აკრძალა გარკვეული ნივთების გაყიდვა, როგორიც არის თქვა პირბადეები და ხელის სადიზინფექციო საშუალებები. ეს პრინციპში არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ასეთი შემთხვევა დიდი პროდუქცია პირბადეების, ერთ-ერთი დიდი მარკეტპლეისის საშუალებით და შემდეგ ამის მოწოდება არ მოხდა და გარკვეული ეს ქვეყანა ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდა. აქედან გამომდინარე ასეთი რაღაცები რო არ მოხდეს, თქვა eBay-მ ასეთი ნივთების გაყიდვა აკრძალა და სხვა რა გარკვეულ ჰიგიენურ ნივთების აკრძალვაზეც ფიქრობს. ასევე ისინი რომ მოეხმარონ მათ მერჩენდაიზერებს, ისინი გვაწვდიან ინფორმაციას თუ რომელ ნივთებზეა მეტი მოთხოვნა ასეთ დროს. ახლა Amazon-ზე რო ვთქვა, რას აკეთებს Amazon-ი, როგორც კი შეხვალ თქვენ Amazon-ზე დაინახავთ ასეთ წარწერას, რომ მათ პრიორიტეტები მისცეს ისეთ ნივთებს, ისეთ როგორც არის პირველად მოხმარების საგნები და სხვა ნივთებზე შიპინგმა დროში გადაიწია. ანუ მარტივად რო ახსნათ, თუ თქვა ჩვენ შევიძინთ ხელთათმანებს, ის უფრო მალე მოვა ჩვენამდე, ვიდრე პირობითად რო შევიძინოთ ფეხსაცმელი და სხვა. მათ ასევე ისინი ებრძვიან, თქვა ხელოვნური ფასების დას, რადგან დაფიქსირდა რამოდენიმე შემთხვევა, რომ ის მოთხოვნად
ნივთებზე ფასები იყო ხელოვნურად გაზრდილი და ცდილობენ რომ მსგავსი ნივთების დაბლოკონ. იმისთვის რომ არ შეფერხდეს ელექტრონული კომერცია და ამაზონმა გააგრძელოს ფუნქციონირება კარგად, მათ ასევე მიიღეს თქო 1000 თანამშრომელი, აპირებენ 100,000 თანამშრომელი, აპირებენ კიდევ თქო 75,000 ახალი თანამშრომლის მიღებას, თქო $2 გაუზარდეს საათი, თითო საათში გადახდა თანამშრომლებს და რა თქმა უნდა ყველაფერს აკეთებენ იმისთვის რომ არ შეფერხდეს ონლაინ საქონლის მიწოდება. ასევე ამაზონმა შექმნა გარკვეული ორგანიზაციებისთვის გვერდი, რომელიც ესე COVID-19-ის მარაგები ქვია, რომ ამ ორგანიზაციებს ეს პირველადი მთავარი მოხმარების ნივთები მიაწოდოს. ესე ორი თვით ვთქვათ ისინი ძალიან ზრუნავენ ელექტრონული კომერციის განვითარებაზე და მოდით ახლა ვთქვათ რა ხდება საქართველოში და ვთქვათ რა შეზღუდვები გვაქვს ამ საგანგებო ვითარების სიტუაციაში. პრინციპში პირველი იმით დავიწყებ, რომ საქართველოში კანონი ელექტრონული კომერციის შესახებ სამწუხაროდ არ გვაქვს. ესე იგი ეკონომიკის სამინისტრო ამზადებდა გარკვეულ კანონ პროექტს, რომელიც 2019 წელს უნდა ყოფილიყო და მათ იმ კანონ პროექტად წარდგენა იგეგმებოდა. მათ ბევრი შეხვედრებიც გამართეს, თუმცა სამწუხაროდ ჯერ კიდევ არ არის აღნიშნული კანონ პროექტი მზად. თუმცა ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები გვეუბნებიან, რომ ეს კანონ პროექტი არის მაქსიმალურად ორიენტირებული მომხმარებლის დაცვაზე და ნახოთ დაველოდოთ ამ კანონ პროექტს. თუმცა არსებობს ეს რეგულაცია 2002, რომელიც არის ევროკავშირის დირექტივები და ეს რეგულაცია მოიცავს თუ რა წესები უნდა დაიცვას გამყიდველმა მერჩანტმა და შუამავლმა კომპანიებმა, რომ მომხმარებელთან კონტრაქტი არ ანულირდეს, ანუ არ გაუქმდეს და რა თქმა უნდა საქართველოს ცდილობს, რომ ამ რეგულაციებით იხელმძღვანელოს, იმიტომ რომ ეს ევროკავშირის დირექტივებია. თუმცა ამათი კონკრეტულ სიტუაციაზე გადავიდეთ, თქვა რა მოხდა საქართველოში საგანგებო სიტუაციის შემოღებისას, ესე იგი საქართველოს მთავრობის 2020 წლის 23 მარტის 191 დადგენილების მიღებით, რაც კორონავირუსის გავრცელების აღკვეთის მიზნით გასატარებელ ღონისძიების სიას გვაწვდის, ესე იგი იქნა ეს დადგენილება შემოღებული და ხა იმ ნაწილებს გავივლი, რაც ელექტრონული კომერციისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაქვს მეშვიდე მუხლი რაც გულისხმობს ეკონომიკური საქმიანობის შეზღუდვებს და ამ მუხლში არის ჩამოთვლილი ეკონომიკური საქმიანობა და აი ამ ეკონომიკური საქმიანობის გარდა ყველა საქმიანობა არის შეზღუდული, აღარ დავიწყებ ჩამოთვლას. ეს როდესაც მიიღეს 23 მარტს ელექტრონული კომერცია მაშინ დაშვებული იყო, თუმცა 30 მარტის ცვლილებით ელექტრონული კომერციის ელექტრონული საქმიანობა, ანუ ელექტრონული ონლაინ გაყიდვები სამწუხაროდ არის შეჩერებული. პრინციპში აქ ძალიან მნიშვნელოვანია მე წავიკითხე თქვათ ზოგი ადამიანის კითხვები რაც იყო და ყველა აპელირებს პუნქტზე, აქ უკვე პუნქტია, სადაც წერია რომ ნებისმიერი ეკონომიკური საქმიანობა არის დაშვებული თუ ხორციელდება დისტანციურად და მხოლოდ სახლიდან, ანუ სახლიდან გაუსვლელო და შემდეგ გვიხსნის გამოდებელი რომ ეს დაშვებული ეკონომიკური საქმიანობის სპეციფიკის გათვალისწინებით ეს დისტანციური მუშაობა გულისხმობს სახლიდან მუშაობას, ხოლო კონკრეტულ აუცილებლობის შემთხვევაში თქვათ სამუშაო ადგილიდან თუ ანუ ოფისიდან, მაგრამ არა უმეტეს 5 ადამიანისა. და ბევრმა იფიქრა, რომ რახან თქვა სახლიდან მუშაობა დაშვებულია ამ მუხლის თანახმად, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ელექტრონულად გარკვეული პროდუქციის გაყიდვა. თუმცა ეს ასე არ არის, რადგან აქ სხვა რაღაც გათვლები იყო, რომ თქვენ რომ რაღაცა გაყიდოთ, შემდეგ პოსტის წარმომადგენელი უნდა მოვიდეს თქვენთან, სხვა შორის პოსტის მუშაობა აკრძალული არ არის. უნდა მოვიდეს თქვენთან, თქვენმა შეხვდეთ, ეს ნივთი გაატანოთ და ეს ძალიან აგენერირებს ამ COVID-19-ის გავრცელებას, აქედან გამომდინარე ესეთ აკრძალეს. თუმცა ესე იგი ჩვენ გვაქვს ამ დადგენილებაში დანართი და გვაქვს 4 დანართი და ეს დეტალებში ცოტა ჩავალ, ესე იგი პირველი დანართი არის იმ მეწარმე სუბიექტების ჩამონათვალი, რომელსაც შეუძლია ეკონომიკური საქმიანობა, მეორე დანართი არის ის ეკონომიკური საქმიანობის ჩამონათვალი, რომელსაც შეუძლია ნებისმიერ მეწარმე სუბიექტს, რომ საქმიანობას რო ეწეოდეს, თქვათ მესამე არის ის რაც არ შევიდა პირველში და მეორეში შევიდა მესამეში და მეოთხე დანერთი არის უკვე ის კომპანიები, რომლებიც კონკრეტულად გარკვეულ საქმიანობაშიც არიან დაშვებულები, ანუ ეს არის ძირითადად საუბარი არის ტენდერებზე. მოკლედ ხარახან ელექტრონულ კომერციაზე საუბრობთ, ვიტყვი რომ ეს არის სამწუხაროდ აკრძალული და ამ დანერთის გათვალისწინებით არ არის აკრძალული მხოლოდ ვაჭრობა კომპიუტერებით, კომპიუტერული პერიფერიული მოწყობილობებით და პროგრამული უზრუნველყოფით. დისტანციურად და ვაჭრობა ტელესაკომუნიკაციო მოწყობილობებით და ნაწილებით. აი მხოლოდ ეს არ არის სამწუხაროდ აკრძალული. ესე იგი, ხელისუფლება განმარტავს, რომ ეს არის შეზღუდვები განპირობებულია იმ საჭიროებებით, რაც პრინციპში იმ საჭიროებებით, რომ თქვა არ გავრცელდეს COVID-19, მაგრამ ბევრი ადამიანისთვის ეს არის საკამათო, თუმცა თქვა ხელისუფლებამ შემოგთავაზა ასეთი გამოსავალი, რომ იმ მეწარმე სუბიექტებს, რომელთა საქმიანობას თქვა საგანგებო დროს არის აკრძალული, რომელსაც სურთ, რომ მათი საქმიანობა გახდეს დაშვებული, ისინი მიმართავენ ეკონომიკის სამინისტროს, ამბობენ ფულზე განაცხადს და ამტკიცებენ, რომ ანუ უნდა დაამტკიცონ და ეკონომიკის სამინისტრომ
შემოწმებს, რომ ისინი იცავენ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს და რომ მათი საქმიანობა არ არის საფრთხის შემცველი. და შემდეგ ამ ნებართვის აღებისას მათ შეეძლოთ გაეგრძელებინათ ნებისმიერი საქმიანობა, რაც თქვა საგანგებო ვითარებამდე იყო შესაძლებელი. თუმცა დღევანდელი მდგომარეობით მხოლოდ 300 კომპანია არის შემოწმებული და გასაგებია ძალიან ბევრი არის შესული, ბევრი სარეგისტრაციო ფორმა და რა თქმა უნდა ყველა შემოწმებას ვერ აპირებენ, თუმცა გარდა ამისა სახელმწიფო არ გეგმავს საგანგებო პერიოდის გაუქმებამდე შეჩერებული ბიზნესების ამოქმედებას, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ ამ დროს ისინი გამოიყენებენ ინსპექტირებისთვის და თქვა 21-23 აპრილიდან ისინი დაგვირდნენ, რომ ინსპექტირების პრიორიტეტებად ის კომპანიები იქნებიან მოაზრებული, რომლებიც ონლაინ გაყიდვებს ახორციელებენ. ანუ რაღაც ვარიანტი საერთოდ შეგაწყვეტინო, ანუ რო დამთავრდება საგანგებო მდგომარეობა, ანუ მაშინ დაიწყება იცი რა, როდესაც დამთავრდება საგანგებო ვითარება, მაშინ დაიწყება უკვე ამოქოქვა და ანუ ამოქმედება იმ ბიზნესების, რომელიც ახლა შეჩერებულია და ესე განმარტეს, რომ იქამდე მაინც მათ ინსპექტირება გავლილი ექნება თო. ანუ სულ რო ინსპექტირება გაიარონ, სანამ არ დამთავრდება საგანგებო სიტუაცია, ეს ბიზნესები არ იქნებიან ამოქმედებულები. პრინციპში, ხო, რა შეიძლება ამას დავამატოთ, რომ ყველამ ვიცით, რომ ასევე აკრძალულია საქალაქთაშორისო გადაადგილება და ზოგადი მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება, თუმცა თუ თქვა თქვენ ეწევით ეკონომიკურ საქმიანობას, რომელიც არის დაშვებული, თქვენ შეგიძლიათ აიღოთ საშვი და საქალაქთაშორისო და ზოგადად გადაადგილებაზეც ამისთვის უნდა მიმართოთ ეკონომიკის სამინისტროს და შეავსოთ სპეციალური განაცხადი. რადგან შორ შეზღუდვები გადავალ სხვა სპიკერებთან რომ ყველაფერი მოვასწროთ და ისედაც გვაქვს ეს კითხვების ფაზა ბოლო ნაწილი, სადაც შეგვიძლია რომ ალბათ ბევრი კითხვა იქნება ამაზე ისედაც იმიტომ ძალიან დიდი მადლობა პირიქით. ხო, ეს თან ეს დავამატებ, რომ ფიზიკური პირი 3,000 ლარი ჯარიმდება და იურიდიული პირი 15,000 ლარი სანქციებს რაც შეეხება. აქედან გამომდინარე ყველას ცხოვრება ცოტა ფრთხილად იყოს და დიდი მადლობა მოსმენისთვის. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო მართლა, ნამდვილად ყველა საინტერესებს ალბათ ეს თემა, თუმცა სხვა გვინდა რომ ყველა თემა შეძლებს დავგვარად დავფაროთ და შემდეგ ვებინარებზე უკვე რაღაცა დეტალურად გავიაროთ თავის პრეზენტაციებით და უფრო ჩაღრმავებულად მიმოვიხილოთ ყველა თემა. ეხლა მინდა ანდროსთან გადავიდე შეკითხვით, ანუ ანდრო ისაუბრებს პლატფორმებზე და არხებზე. ანუ ანდრო რა ტრენდები და ტენდენციები საქართველოში ონლაინ გაყიდვების მიმართულებით და რა რეკომენდაციებს მისცემდი, როგორ დაიწყო თქვა ონლაინ სტრაფად საქართველოს და საერთაშორისო გამოცდილება. მოგესალმებით. ხო, პირველ რიგში მინდა მადლობა მოგიხადოთ მოგზაურობისთვის და თავიდან მინდა აღვნიშნო, რომ სავარაუდოდ ალბათ ყველა შეკითხვაზე ვერ გავხსენ პასუხს, მაგრამ მოვალე ვებინარი ზუსტად იქნება მოვალე ვებინარები დაფარავს ბევრ საკითხებს თუ სწრაფად როგორ დავიწყოთ ონლაინ ან მარკეტინგის და ამ შემდგომ ბევრი შეკითხვებია. შესაბამისად ტრენდები რა არის რა, ანუ როგორც ნებისმიერ ქვეყანაში ლოგისტიკის გარეშე არც ერთი e-commerce არ არსებობს. სამწუხაროდ ჩვენი დასავლელი მეზობლებისგან განსხვავებით ჩვენთან e-commerce ვერა და ვერ მოიქოქა, ვერ განვითარდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ესეთი პასუხისგებლიანი ლოგისტიკური კომპანიები ცოტა ყავდა და ვისაც უმეტეს e-commerce აინტერესებდა. თუმცა ბოლო ერთი წელიწადი რაღაც ძროები შეინიშნებოდა. დღეს უკვე სხვა სიტუაცია პანდემიის დროს რაღაც სოკოებივით აღმოცენდა ძალიან ბევრი ლოგისტიკური კომპანიები და ძალიან ბევრი საიტი გადაკეთდა marketplace-ს, სადაც შეგიძლიათ თქვენი კატალოგები და პროდუქტები დააშიაროთ. თუმცა ვისაც 20 პროდუქტზე ნაკლები გაქვთ გასაყიდი, მე პირდაპირ ვირჩევთ ნახოთ Facebook-ი და MyMarket-ი. Facebook-ი დავიწყებ და რატომ და გრუპებით ეხლა დღეს დავაშიარეთ რაღაც გრუპები ვიყავით თუ რამე თქვენიც დაამატეთ. დაახლოებით 600-700,000 მომხმარებელია, რომელიც ყიდის, ანუ ყიდულობს ამ გრუპებში და შესაბამისად ეს არის ოქროს შესაძლებლობა, სადაც შეგიძლიათ მყისიერად დაიწყოთ გაყიდვები. არ ვიცი, ბევრი პროდუქცია იყიდება, მოკლედ რო ვთქვათ. MyMarket-ზეც ანალოგიურად არ გჭირდებათ სიტყვაზე სხვა პლატფორმებისგან განსხვავებით, რაღაცა წინასწარი რეგისტრაცია ლოდინი ეგრევე შეგიძლიათ, ანუ დაიწყოთ თქვენი პროდუქცია დააშიაროთ და გაყიდვები დაიწყოთ. ხო, რა თქმა უნდა, ლოგისტიკა ცოტა რთულდება, როდესაც ესე ყიდით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი ბიზნესი წავა და ეს პლატფორმები, როგორც Facebook-ი, ასე MyMarket-ი გაძლევს საშუალებას თქვენი კატალოგი და ფასები თქვენ აკონტროლოთ. ხო, ტენდენციები რას ეხება, მე მგონი პანდემიის მერე დარჩება ეს მთელი ინფრასტრუქტურა და მთელი ასე ვთქვათ e-commerce-ის მუღამი დარჩება საქართველოში და გეტყვით, ანუ მაგალითად აღმოსავლეთ ევროპაში რიტეილიდან
40%-ზე ზევით არის უკვე e-commerce-ის წილი მთლიან retail გაყიდვებს. ჩვენთან კი 3%-ზე, კი არა 2%-ზე ქვევით იყო შესაბამისად. მე ამას ლოგისტიკას ვაბარებ სამწუხაროდ. ხო, არ ვიცი, ამ უნდა გავიცი თუ არა, თუ რამე კითხვები გაქვთ კიდევ. თამუნა არის მის ხმა. ბოდიში, არა, ანდრო, გაიცი ჩემ შეკითხვას ნამდვილად, ხო? უბრალოდ მინდა რომ თქვა კითხვები არის ძალიან ბევრი, რა ონლაინ პლატფორმები შეიძლება რომ გამოიყენონ, როცა იწყებენ ელექტრონულ კომერციას და შემდეგ. ამაზეც რომ ორი სიტყვით ვითხრა და გადავიდოთ უკვე შემდეგ თემაზე. მოკლედ, ვისაც დიდი მაღაზიები ან მარაგები ქონდათ, მე უსაფრთხო დისტრიბუტორები ან ვენდუ ან რამე სხვა ექსტრაჯი, სხვა მარკეტპლეისები ნახოთ, სადაც დიდი რაოდენობის პროდუქციის დაშიარება შეიძლება. თუ გეჩქარებათ და პატარა ასორტიმენტი გაქვთ შედარებით, Facebook-იც ალსახად ნახეთ გრუპები, რომელიც დავაშიარეთ და MyMarket-ი. ისევ და ისევ მინდა ვთქვა, რომ მაღაზიებს ვრცლად ვისაუბრებ, იმიტომ რომ ბევრი პლატფორმა შევისწავლეთ, მაგათ ვადარებთ, რომელს რა შესაძლებლობები აქვს, ლოგისტიკა როგორ ლაგდება და ასე შემდეგ. მაღაზიებს ვისაუბრებთ აუცილებლად. დანარჩენზე, რავი, გრუპში დაწერეთ ხოლმე შეკითხვები და იქაც გაგცემთ. რა სამწუხაროდ აქ დროში ვარ დღეს. დიდი მადლობა ანდრო. როგორც ანდრომ თქვა შეკითხვებზე უპასუხებ თქვა ბოლო ნაწილში უკვე დეტალურად შეგვიძლია გავიაროთ პლუს შემდეგ ვებინარზე, ან ჩაღრმავებულად უფრო იმის გათვალისწინებით თუ რა იქნება კითხვები. და ახლა ამირანთან გადავალ შეკითხვით, ანუ როგორც ანდრომ ახსენა, ლოჯისტიკა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თქვა ელექტრონულ გაყიდვებში და რა უნდა იცოდნენ თქვა აი ოპერაციული და ლოჯისტიკური თვალსაზრისით ონლაინ გაყიდვებში ჩართულმა კომპანიებმა და თქვა რა ტიპის ლოჯისტიკურ პროვაიდერებს იყენებენ დღეს საქართველოში და ნუ მსოფლიოშიც, რა თქმა უნდა. საღამოშიდობის მადლობა თამუნა კითხვისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და მადლობას მოახსენებ, რომ გამონახეს დრო და ესწრებიან ჩვენ ვებინარს. საკმაოდ საინტერესო კითხვაა და ეს ის კითხვა, რომელიც დაკავშირებულია იმ საკითხთან, თუ რატო არ გამომიტარდა საქართველოში აქამდე ელექტრონული კომერცია ისე ინტენსიურად და ისე მასშტაბურად, როგორც ეს სხვა განვითარებულ ქვეყნებში. ეს დაკავშირებულია, როგორც საშა ყვებოდა თავის პრეზენტაციაში, დიდ აისბერგთან, აისბერგის იმ ნაწილთან, რომელიც არ ჩანს და ხშირად მეწარმეებს გონიათ, რომ თქვა კარგი ვებსაიტი, ეს არის იმისთვის საკმარისი, რომ ელექტრონული კომერცია გამართო და წარმატებული ბიზნესი აწარმოო ვებში, ინტერნეტში, თუმცა ბევრი რამ რაც არ ჩანს, დაკავშირებულია როგორც საოპერაციო სირთულეებთან და კომპლექსურობასთან ამ ბიზნესის, ასევე მარკეტინგულ თუ კომერციულ მხარესთან. ეხლა ამ შემთხვევაში მე საოპერაციო თემებზე გამომახვილებ ყურადღებას და აი შემდეგ 5 კომპონენტზე ვისაუბრებ. ერთი არის საოპერაციო კუთხით, რაც მნიშვნელოვანია გაითვალისწინოს ნებისმიერმა მერჩანტმა, ვისაც უნდა თავის პროდუქცია ინტერნეტით გაყიდოს და ელექტრონულ კომერციაში ჩაებას, ეს არის კატალოგის მართვა, ასევე მნიშვნელოვანია ინვენტორის და სტოკების მართვა, მნიშვნელოვანია ფასების მართვა და ასევე მნიშვნელოვანია ლოჯისტიკა და fulfillment-ი, ანუ მიწოდება მომხმარებლისთვის პროდუქტის და ბოლო და არანაკლებ მნიშვნელოვანი არის call center-ი და სერვისის მართვა. როგორც დავიწყოთ ეს თქვა კატალოგის მართვით, რას ნიშნავს კატალოგის მართვა? ეს ნიშნავს, რომ თითოეულ მომწოდებელს, თითოეულ მერჩანტს უნდა კონდეს კარგად კლასიფიცირებული ის პროდუქცია, კარგად აღწერილი პროდუქცია, რომლის გაყიდვა მას სურს. ამ აღწერებში იგულისხმება როგორც თვითონ ფუნქციონალური აღწერა პროდუქტის და მისი მახასიათებლები, ეს იქნება ზომა, წონა, მოცულობა, ფერი, ტექსტურა, თქვა თუ საუბარია ტანსაცმელზე და შემდეგ, ასევე კარგი დასურათება, კარგი ვიზუალური გამოსახულება, იმიტომ რომ განსხვავებით ფიზიკური მაღაზიებისგან, როცა მომხმარებელი ონლაინში ნახულობს პროდუქტს, მისთვის რთულია, ასე ვთქვათ, მას შეეხოს პროდუქტს, მიხვდეს რამდენად ეს პროდუქტი აკმაყოფილებს მის მოთხოვნებს და ამიტომ ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, ასევე მნიშვნელოვანია თუ არის ამის საშუალება, რომ იყოს რივიუები, ანუ სხვა მომხმარებლის მიერ რეკომენდაციები იგივე საიტზე, რომ ამითი გამარტივდეს გადაწყვეტილების მიღება. შემდეგი საკითხი ინვენტარის მართვა, ესეც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოწვევა იმისთვის, რომ
საიტმა კარგად იფუნქციონიროს და გაყიდვები კარგად მართოთ, მნიშვნელოვანია, რომ ის პროდუქტები, რაც არის განთავსებული, რეალურად იყოს საწყობში, რეალურად იყოს სტოკში და სამწუხაროდ საქართველოში წლების განმავლობაში ხდებოდა შემთხვევები, როცა სხვადასხვა საიტზე შეიძენდა მომხმარებელი პროდუქტს და მე აღმოჩნდებოდა, რომ ეს პროდუქტი თურმე არ არის უკვე მიცდომადი და მომხმარებელს უწევდა ან თვითონ გამყიდველს უწევდა რაღაცა სხვა ალტერნატივის შეთავაზება. ასე ვთქვათ, ინვენტარის კუთხით ასევე მნიშვნელოვანია, რომ იყოს კარგი პროდუქტების მიქსი და კარგი მერჩენდაიზინგი, ანუ იყოს სხვადასხვა საფასო კატეგორიებისთვის წარმოდგენილი პროდუქცია სხვადასხვა თვისებებით, იმისთვის, რომ მომხმარებელმა შეძლოს შედარება და იმის დადგენა, რომ თუ რა პროდუქტი არის მისთვის უფრო საინტერესო და იგივე საფასო, ასე ვთქვათ, კატეგორიებში ან იგივე მახასიათებლებით რა ალტერნატივა არსებობს ბრენდების თუ სხვა კრიტერიუმების მიხედვით. შემდეგი თემა, რომელიც საოპერაციო გამოწვევა არის, ასევე ეს არის ფასების მართვა. ამაზე ვასილენკომაც ისაუბრა თავის პრეზენტაციაში, ანუ ერთი არის რომ ტრაფიკი მოვიყვანოთ ჩვენ საიტზე და დავაინტერესოს მომხმარებელი რომ შემოვიდეს ჩვენ ვებგვერდზე და მეორე გამოწვევაა რომ მან დაინახოს ის პროდუქცია რომელიც ასე ვთქვათ კარგ ფასს ხარისხს შეფარდებას იძლევა და შესაბამისად მიიღოს გადაწყვეტილება, ხო? მნიშვნელოვანია რომ ფასების კონტროლი და მონიტორინგი როგორც სხვა კონკურენტ საიტებზე და Facebook ჯგუფებში თუ სხვადასხვა ონლაინ სივრცეში, ასევე მნიშვნელოვანია ფიზიკურ მაღაზიებშიც, რომ მოხდეს ამის შედარება, იმიტომ რომ მომხმარებელი ამ პროდუქტებს ეხება სხვადასხვა არხებში. შემდეგი თემა, რომელიც არის ყველაზე ასე ვთქვათ კომპლექსური და ყველაზე რთული თემა, არის ლოჯისტიკა და საწყობის მართვა. განსხვავებით ჩვეულებრივი მაღაზიებისგან, აქ რამდენიმე მოდელი არსებობს, ასე ვთქვათ, ლოჯისტიკის. ერთი ყველაზე მარტივი მოდელი არის ეგრეთ წოდებული dropshipping-ი და მეორე მოდელი არის fulfillment-ის მოდელი და ამ ორ მოდელს მოკლედ ასე ვთქვათ, აღწერ და შევადარებ. dropshipping-ზე არის ძალიან ბევრი კითხვა და ამაზე რომ გავშალოთ, იქნება ძალიან საინტერესო. კი ბატონო, აი ორი სიტყვით და მე კითხვა-პასუხებში უკვე უფრო დეტალურად გავცეთ კონკრეტულ კითხვებს, ხო? ან dropshipping-ი რა არის? dropshipping-ი არის, როცა განთავსებული გვაქვს ჩვენ ვებსაიტზე ჩვენი პროდუქცია და ჩვენ თვითონ არ გვაქვს საწყობი, არ გვაქვს ეს პროდუქცია ჩვენთან განთავსებული, არამედ პროდუქციის მიწოდებას ვახორციელებთ პირდაპირ მერჩანტისგან, ან პირდაპირ მომწოდებლისგან და ამას ვახორციელებთ სხვადასხვა გზა შეიძლება იყოს საკურიერო საშუალებით, delivery ან ლოჯისტიკური საფოსტო მომსახურების გამოყენებით, ან შეიძლება საკუთარი ორგანიზებული იყოს ეს მიწოდების სერვისი. ასეთი მოდელი არის მარტივი, იმიტომ რომ არ საჭიროებს საწყის დიდ ინვესტიციებს და რთულ, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებებს და ასე ვთქვათ, მისი ეს benefit-ი ზუსტად ეს არის, რომ მარტივად სწრაფად შეგვიძლია dropshipping-ის აწყობა შედარებით, ვთქვათ, fulfillment-თან. და მინუსი ის არის, რომ უკვე ამისი scale-up-ი, ანუ მასშტაბირებადება არის რთული, როცა ბევრი მომწოდებისგან სხვადასხვა პროდუქციას ვყიდით, უკვე ვთქვათ, თუ მომწოდებლების რაოდენობა 20-ზე მეტი არის და შეკვეთების რაოდენობა დღეში სადღაც 200-ზე მეტია, უკვე ამის მასშტაბირება განსაკუთრებით რთული ხდება და ამ შემთხვევაში უფრო სწორი მოდელი არის fulfillment-ის მოდელი, რომელიც გომარებს იმაში, რომ ხდება გარკვეული ინვესტიცია თვითონ საწყობში, ტექნოლოგიურ მხარდაჭერაში და ინტეგრაციაში სხვადასხვა სისტემების, იმისთვის, რომ ხდებოდეს ეფექტური მართვა, როგორც მარაგების, ფასების, ასევე მიწოდების ჯაჭვის და განსხვავება ასეთი ტიპის საწყობის მოწყობასა და ჩვეულებრივ საწყობს შორის. ჩვეულებრივ საწყობები ძირითადად მოწყობილია საბითუმო ვაჭრობაზე გათვლით, როცა პროდუქცია საწყობიდან მიდის პირდაპირ მაღაზიებში და უკვე მაღაზიაში ხდება ამ პროდუქციის merchandising-ი, შემდგომ დაბრუნება თუ ასე შემდეგ და ასეთი ტიპის საწყობები, რომლებიც უკვე fulfillment-ზე არიან ორიენტირებული, ოპტიმიზირებული არიან არა საბითუმო, ასე ვთქვათ, flow-ზე, ნაკადებზე, არამედ ოპტიმიზირებული არიან კონკრეტულ ორდერებზე, მომხმარებლის შეკვეთებზე და ხდება შიგნით სორტირება, ორდერების შეგროვება
მარკირება, მისამართების მიხედვით გადალაგება და ასევე შეფუთვა მომხმარებლისთვის, რომ ეს იყოს მაქსიმალურად სწრაფი და ეფექტური და ასევე ასეთ საწყობებს აქვს საშუალება, რომ უკან დაბრუნების პროცესი აწარმოონ და გასვლის პროცესით მომხმარებელი არ მოეწონა პროდუქტი, შეუძლია დააბრუნოს და გამოცვალოს ან ამისი ის მოხდეს, ჰენდლინგი მოხდეს. და ლოჯისტიკური კუთხით ხა ძალიან რო არ გამიგრძელდეს, კიდევ მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული last mile, ანუ მიწოდება უშუალოდ მომხმარებელთან პროდუქტის და ამისთვის არსებობს სხვადასხვა ალტერნატივები, ხა ჩვენთან ეფექტურად გამოიყენება საკურიერო სერვისები სხვადასხვა მოწოდებლის მიერ, ასევე არის ეგრეთ წოდებული pick-up point-ები, სადაც მომხმარებელს შეუძლია მივიდეს და წამოიღოს თავისი შეკვეთა, ეს თქვა იგივე USAID ჯორჯიას თუ ამანათის თუ პოსტის შეიძლება იყოს წერტილები და ბოლო პუნქტზეც ვიტყვი 1-2 სიტყვით, ეს არის თვითონ call center-ი და სერვისის უზრუნველყოფა განსაკუთრებით საქართველოში და ისეთ ქვეყნებში, სადაც არ არის ეს ონლაინ ვაჭრობა და ელექტრონული კომუნიკაცია კარგად განვითარებული, მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელს შეეძლოს ნებისმიერ დროს დაუკავშირდეს call center სხვადასხვა არხით, ეს იქნება ტელეფონით, იმეილით, ჩატით თუ სხვადასხვა არხით და მიიღოს ის ინფორმაცია, რაც დაეხმარება მას გაწყვეტილების მიღებაში პროდუქტის შესაძენად, ასევე call center-ის ფუნქციაა, რომ უზრუნველყოს მაღალი ხარისხის სერვისის მიწოდება მომხმარებლებისთვის, რომ დროულად მოხდეს ნივთის მიტანა, სწორი ნივთი მიიღოს მომხმარებელმა და იყოს კმაყოფილი და როგორც საშა გვეუბნებოდა თავის პრეზენტაციაში, სერვისი არის იმისი გარანტია მაღალი ხარისხის სერვისის მიწოდება მომხმარებელისთვის, რომ მომხმარებელი კმაყოფილი დარჩეს და განმეორებითი შესყიდვა განახორციელოს ჩვენ საიტზე. ეს არის ასე ვთქვათ ძირითადი ეს კომპონენტები, რაზეც მინდოდა მესაუბრა და დიდი სიამოვნებით მე კითხვებს და პასუხებს მოვისმენ და უპასუხებ. შემდეგი თემა, რაც გვინდოდა რომ განგვეხილა ჩვენ ამ ვებინარის ფარგლებში, ეს არის გადახდის სისტემები და რა ალტერნატიული გადახდის ინსტრუმენტები არსებობს ბაზარზე და თან უნდა შეგთხოვ ამაზე რომ ისაუბრო. მადლობა ამირან, ძალიან საინტერესო იყო შენი მიმოხილვა. მე ვეცდები რომ ძალიან მოკლედ ვისაუბრო, იმიტომ რომ დრო უკვე ნამდვილად ცოტა გვაქვს. მინდა დავიწყო იმითი საუბარი, რომ დღეს 70% იმ მომხმარებლების, რომლებმაც გადაწყვიტეს ყიდვა, შემოვიდნენ საიტზე და თავის კალათაში ჩააგდეს ის პროდუქცია, რომლის ყიდვაც უნდათ, ბოლო მომენტში წყვეტენ, ანუ აღარ ყიდულობენ ამ პროდუქციას, ანუ წყვეტენ შეზღუდვას. ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა და ეს არის სწორედ იმ გამოწვეული იქიდან, რომ ხვდებათ მათ ძალიან ბევრი ბარიერი ჩეკაუთის დროს. ჩეკაუთის მომენტში, რომ იყოს შეზღუდვა ყველაზე მარტივი და მომხმარებლისთვის ეფექტური, ამისთვის საჭირო რომ გადახდების სისტემა იყოს გამართული მაქსიმალურად. და ეს უზრუნველყოფს იმას, რომ რამდენიმე დაჭერაში მომხმარებელმა უნდა შეიძინოს პროდუქცია და ეს გამოიწვევს ნაკლებად დაკარგვას, ასე ვთქვათ, გაყიდვებს. რაც შეეხება თქვათ არხებს, მიმოხილ საქართველოში რა არის გავრცელებული ყველაზე მეტად და შემდეგ მსოფლიოში, საქართველოში ყველაზე უფრო გავრცელებული არის ბარათებით გადახდა, ვიზა და მასტერკარდის ბარათებით გადახდა, რაც აქვს თითქმის ყველა ონლაინ მაღაზიას დამატებული. თუმცა ამ შემთხვევაში მინდა რომ დავამატო, ძალიან მნიშვნელოვანი არის ბარათების დამახსოვრების ფუნქცია. იმისთვის რომ მომხმარებელმა არ თქვა დაიმახსოვროს ეს თავის ბარათი, როცა ერთხელ შედის და რეგისტრირდება საიტზე და ყოველ ჯერზე არ მოუწიოს ამ მონაცემების შეყვანა, ეს არის ძალიან მარტივი მეთოდი, ანუ რამდენიმე დაჭერით შეუძლია რომ მან შეიძინოს პროდუქცია. ეს ფუნქცია ბევრ მაღაზიას საქართველოში სამწუხაროდ არ აქვს, თუმცა იმედია რომ ეს დაემატება და გაითვალისწინებს თქვა ამ რჩევას ყველა ისმის დაკავებულია თქვა ელექტრონული კომერციით. მეორე არხი ეს არის საბანკო განვადება, რომელიც აქვს ასევე უამრავ ელექტრონული კომერციის მაღაზიას, ეს საქართველოში ძალიან გავრცელებულია და მოთხოვნადია. ასევე ნაღდი ანგარიშის სწორება, თუმცა ნაღდი ანგარიშის სწორებასთან დაკავშირებით მინდა რომ თქვა დეტალურად შემდეგ ვებინარზე გავიარო, იმიტომ რომ აქ არის დაკავშირებული ეს რამდენიმე პრობლემასთან, ანუ უფრო ართულებს თქვა ლოჯისტიკის უფრო პროცესებს, რაც ამირანმა ისაუბრა, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ აუთსორსი არის ეს მიტანის delivery service, ანუ მიტანის სერვისი. და უფრო იქ რთული ხდება ოპერაციები. ამიტომ ეხლა რო დეტალებში არ ვისაუბრო ამაზე, შემდეგ ვებინარზე გავაკეთოთ ამაზე პრეზენტაცია და უფრო ჩაღრმავებულად ვისაუბროთ.
რაც შეეხება ელექტრონულ საფულეს, როგორც არის მაგალითად იმანი და ასე შემდეგ, ეს არხები ნაკლებად არის დღეს უკვე გავრცელებული საქართველოში. თუმცა არსებობს ლოიალობის სისტემები, აქვს ყველანაირ დიდ მაღაზიას, როგორც არის თქვა ვენდუ და ასე შემდეგ, აქვს ლოიალობის სისტემები, ანუ თქვა ლოიალობის ბარათებზე დაგროვებული ფულებით არის შესაძლებელი, რომ შეიძინონ პროდუქცია, ესეც ერთ-ერთი გავრცელებული არხია. რაც შეეხება პლაგინებს, ანუ არსებობს UniPay, ესეთი პლაგინი, რომელიც შეიძლება რომ მოერგოს ეს პლატფორმებს საერთაშორისო, როგორც არის WooCommerce, Shopify, Wix-ი, OpenCart და ასე შემდეგ, ეს ძალიან მარტივად შეიძლება რომ დაყენდეს ამ თქვენ საიტზე, საიდანაც ქართული ვალუტა არის დამატებული და მომხმარებელმა პირდაპირ შეუძლია რომ გადაიხადოს ძალიან მარტივად საკრედიტო ბარათები. რაც შეეხება თქვათ PayPal-ს, ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული არხია მთელ მსოფლიოში. საქართველოში ჯერჯერობით ძალიან ცოტა მაღაზია, პრინციპში მე არც შემხვედრია მაღაზია, რომელიც იყენებს თქვათ PayPal-ის გადახდის მეთოდს, თუ არის თიძე ჩამოსათვლელი. თუმცა PayPal-საც ასევე აქვს ქართული ვალუტა დამატებული, არსებობს პლაგინი, რომელიც ძალიან მარტივად შეიძლება რომ დაყენდეს ვებსაიტზე და მით უმეტეს იმ შემთხვევაში, თუ პროდუქციის გაყიდვას ვაპირებთ საქართველოს ფარგლებს გარეთ, ეს არის ჩვეულებრივი არხი და ამის გამოყენებაც შესაძლებელია. და ბოლოს Apple Pay-ს მინდა შევეხო ასევე ორი სიტყვით. Apple Pay-ც ჯერჯერობით არ არის თქვათ გავრცელებული ჩვენთან, თუმცა არსებობს ანუ ესეც ερμევა ისეთ საიტებს როგორც არის WooCommerce, Shopify და სხვა საერთაშორისო პლატფორმებს და აქედანაც ძალიან მარტივად ხდება მომხმარებლისთვის პროდუქციის შეზღუდვა. პრინციპში Apple Pay უკვე არის საქართველოში, ეს TBC ბანკსაც აქვს, საქართველოს ბანკსაც აქვს, შეიძლება რომ ეს უკვე მიებას თქვათ ონლაინ პლატფორმებს და გაუმარტივოთ მომხმარებლებს ამითი ცხოვრება. თუმცა ჯერჯერობით ეს ფუნქცია არ გვაქვს, არც ერთ მაღაზიას არ აქვს ჯერჯერობით Apple Pay როგორც გადახდის სისტემა. რაც შეეხება მსოფლიოში თქვათ ყველაზე დიდ არხებს, რაც არის Amazon Pay და Google Pay, ეს ჯერ საქართველოში პრინციპში არ არის, ამიტომ ამაზე საუბარი მე მგონი დღეს არ არის აქტუალური. როგორც თქვენ დეტალურად ვისაუბრებთ შემდეგ ვებინარზე ამ გადახდის სისტემებზე, ეხლა მინდა რომ უფრო გადავიდე სხვა თემაზე, შევცვალოთ და დავასრულოთ ჩვენი პანელი და გადავიდეთ უკვე კითხვების სესიაზე, თუმცა აქამდე მინდა რომ დავუშვა შეკითხვა გიორგი გარსევანიშვილს, რომელიც გვესაუბრება შეცდომებზე, რასაც ძირითადად კომპანიები უშვებენ საქართველოში ონლაინ გაყიდვებში. და გიორგი, შენთან ვკითხვა, ანუ შენი გამოცდილებით რა არის ის ყველაზე დიდი შეცდომები, რომლებსაც საქართველოში უშვებენ ონლაინ მაღაზიები? დიდი მადლობა. ძალიან ცოტა დრო დაგჭირდა და დავუყალეთ საზოგადოება. მოკლედ შევეცდები, რომ ყურადღება გამომახვილო იმ მინიმალურ სტანდარტებზე, რასაც ონლაინ მაღაზიები უნდა აკმაყოფილებდნენ და სამწუხაროდ ჩვენთან ძალიან ხშირად ხდება ამ მინიმალური სტანდარტების დაუკმაყოფილებაც კი, ანუ მაგალითად დავიწყებ იმით, რომ სარეგისტრაციო ფორმებით. ახლა თან უნდა მისაუბრა, რომ ძალიან ბევრი ჩეკაუტის გვერდზე ჩერდება და იმის იქით არ მიდის, მაგრამ იმის უკან კიდე ძალიან ბევრი ჩერდება უშუალოდ რეგისტრაციის მომენტზე, იმიტომ რომ სარეგისტრაციო ფორმები გვხვდება ქართული საიტების უმეტესობაში დაახლოებით 10-15 ველიანი, რომელზეც მომხმარებელი ჩერდება და იმას არ ავსებს უბრალოდ. ძალიან მარტივი სტანდარტი, რომელიც უნდა დავაკმაყოფილოთ, არის ის, რომ მოითხოვეთ მომხმარებლისგან მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც იმ მომენტში გჭირდებათ. კონკრეტულ გვერდზე რა ინფორმაცია გჭირდება, მხოლოდ ის ინფორმაცია. დამატებით ინფორმაცია თუ როდესმე დაგჭირდება, შეგვიძლიათ მერეც მოითხოვოთ მომხმარებლისგან, ეს პრობლემას არ წარმოადგენს. მეორე საკითხი, რაზეც ყურადღება მინდა დავამახვილო, ამირანმაც ისაუბრა ამაზე, რომ პროდუქციის აღწერა არის ძალიან მნიშვნელოვანი და რატოა ძალიან მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ იგივე თქვენი call center-ი, რომელიც ემსახურება თქვენს ვებგვერდს, თქვენი call center-ი რო იყოს არ უნდა იყოს დაკავებული ისეთი საკითხებით, რომ აი მაგალითად ეს კონკრეტული რაღაცა თქვენ ინტერნეტ მაღაზიაში განთავსებული ნივთი რა პარამეტრების არის, რა სიგრძეა, რა სიგანეა, რა წონა აქვს და ასე შემდეგ. call center-ი უნდა დაკავდეს რეალურად მომხმარებლებისათვის პრობლემების მოგვარებით და ინტერფეისში გარკვევით და არა ვთქვათ
უშუალოდ პროდუქტის აღწერით მომხმარებლებისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შევეცდები კიდე გითხრათ, რომ რაც ყველაზე ძალიან საინტერესოა, რომ არც ერთ ფაქტიურად არც ერთ ქართულ ინტერნეტ მაღაზიას არ აქვს დაბრუნების სერვისი. რაც არის მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც რაც არ უნდა კარგად აღწეროთ ჩვენ პროდუქტი, რაც არ უნდა კარგად მოემსახუროთ და რაც არ უნდა კარგად მიუტანოთ, e-commerce-ში ალბათობა იმისა, რომ პროდუქტი ჩვენს მოლოდინს არ შეესაბამება, არის მაღალი. შესაბამისად, დაბრუნების სერვისი, როცა არ აქვს და ვიცი, რომ ამ პროდუქტს უკან არ უნდა დაიბრუნებს, ეს მე მაფერხებს ყიდვის დროს და ეს გაკარგინებს თქვენ ძალიან ბევრ მომხმარებელს. თუნდაც ფასიანი დაბრუნების სერვისი არა უშავს, მე დავკარგო ჩემი თანხის 10% თუნდაც, მაგრამ თუ პროდუქტი არ მომეწონა, ეს პროდუქტი რომ დაიბრუნოს მაღაზიამ, ეს ხდება ძალიან ბევრ ცნობილ ინტერნეტ მაღაზიაში და ეს მუშაობს იმდენად, რამდენადაც ნდობას ზრდის თქვენს მიმართ მომხმარებლისა. სტოკის სინქრონიზაციაც ასევე მნიშვნელოვანი, ამაზე ამირან მოკვე ისაუბრა, რომ ეს მომხმარებელი შემოწყიდულობს ნივთს და თქვენ ეს ნივთი საწყობში აღარ გაქვთ, ეს არის კატასტროფული ექსპერიენსი და ჩათვალეთ, რომ ეს მომხმარებელი დაკარგულია მეორედ აღარ შემოვა მაღაზიაში. აუცილებლად უნდა მიმუშაოთ საძიებო სისტემებში ოპტიმიზაციაზე, რომ იგუგლებოდეს პროდუქტი აუცილებლად. ამაზე ეხლა ძალიან სწრაფად მიწევს ლაპარაკი, შემდეგ ვებინარებში უფრო დეტალურად გავშლით ამ საკითხებს, რა და როგორ შეიძლება რომ მოგვარდეს. საძიებო სისტემებისთვის და სოციალური ქსელებისთვის ოპტიმიზაცია საიტის აუცილებლად. და ბოლო საკითხი არის ანალიტიკა, რომ ვაანალიზოთ მუდმივად რას აკეთებს თქვენი მომხმარებელი, სადამდე მიდის, რომელ გვერდებზე ჩერდება, რატო აღარ აგრძელებს შოპინგს, ამისი ანალიზი არის აუცილებელი. ეს თქვენ მოგცემს საშუალებას, რომ თქვენი ვებსაიტი კორექტულად დახვეწოთ და გაზარდოთ რეალურად გაყიდვები ამ ანალიტიკის, სტატისტიკის გაანალიზების ხარჯზე. ძირითადად სულ ეს იყო, ესე სწრაფად მოგაყარეთ ალბათ, მაგრამ შემდეგ ვებინარებში გავშლით უფრო დეტალებში ყველაფერს. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა გიორგი. ცოტა დრო გვაქვს ნამდვილად, ამიტომ ვერ შევძელით რა თქვა უფრო დეტალურად გაგვეხილა ყველა თემა, თუმცა შემდეგ ვებინარზე ამას გპირდებით რომ გავაკეთებთ. და ეხლა გვინდა რომ გადავიდეთ უკვე კითხვები და პასუხების ეტაპზე. ძალიან ბევრი კითხვა არის და ანუ ვეცდები რომ რაღაცა ნაწილს მაინც გავცეთ პასუხი თუ არა და ნუ ამ კითხვებს აუცილებლად თქვა შემდეგ ვებინარებზე შევეცდებით რომ უპასუხოთ. რამდენად გაზრდილია ონლაინ გაყიდვები ამოვლენების შემდეგ და თქვა რამდენად შენარჩუნდება ეს ტენდენცია? ანდრო თუ შეძლებ რომ უპასუხო ამ კითხვას? ბოდიში შეწყდა ეს ტენდენცია. რამდენად გაზრდილი არის ონლაინ გაყიდვების ტენდენცია ამოვლენების შემდეგ და რამდენად შენარჩუნდება თუ არა, თუ როგორ იქნება თქვა ამ სიტუაციის შემდეგ, ამოვლენების შემდეგ ონლაინ გაყიდვები გაიზრდება თუ თქვა ისევ დაიკლებს? ნუ ტენდენციას რაც შეეხება გაზრდილია ცალსახად, იმიტომ რომ ფაქტიურად სხვა გზა არ არსებობს რა. რაღაცა არ ვიცი კომპიუტერის აქსესუარები მიჭირდებოდა ინტერნეტ მაღაზიის გარდა, მაგას ვერსად ვერ იყიდი. კი, გაზრდილია ნამდვილად, იმიტომ რომ რიგი მოთხოვნები არსად ქრება, ანუ კომპანიებს ვისაც მოუწია სიტყვაზე მომხმარებლების თავის თანაშრომლის გადაყვანა სახლის პირობებში, გიჟები ვიტყიდულობდნენ კომპიუტერებს და ასე შემდეგ რა. კი ბატონო რა, რეცესიაში შედის ეკონომიკა, მაგრამ მოთხოვნა რაღაც ნაწილი რაც ნარჩუნდება, ის რავი, ძირითადად მიდის ონლაინ. შენარჩუნდება თუ არა, მე მგონი კი, იმიტომ რომ როგორც ვახსენე, ლოგისტიკური კომპანიების რამოდენიმე შემოემატა ბაზარს, რომლებიც უშუალოდ e-commerce ემსახურება და პანდემიის მერე ლოგისტიკური კომპანიები იმედი არსად არ გაქრება და გააგრძელებენ მომსახურებას, ასე ვთქვათ და პლუს მაგის გარდა ამ სიტუაციას ვადარებს ცოტა როგორც აი როდესაც ტაქსების გამოძახების აპლიკაციები გამოჩნდა და ბევრმა ისწავლა როგორც მძღოლებმა, ასევე მომხმარებლებმა, ჩემი აზრით ეს
კი რაღაც მომენტში შეიძლება დაიკლოს პანდემიის მერე და ხალხი გარეთ გავა, მაგრამ მგონია რომ e-commerce-ის გამოცდილება, კარგი კატალოგები უკვე, იმიტომ რომ ბიზნესები მიაწყდა marketplace-ებს და ბევრი, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი არჩევანი გაჩნდა Plus-ზე. Plus ფაქტიურად marketplace-ი გახდა ბევრი რაღაც აიტემები გამოჩნდა როგორც საკანცელარიო სათამაშოები და ასე შემდეგ. ყველაფერი შენარჩუნდება და შესაბამისად მგონია რომ ამ წერტილიდან აუცილებლად მოვალში კიდევ გაიზრდება კიდევაც, იმიტომ რომ თელს დანარჩენ სოფლიოში e-commerce retail-თან შედარებით იზრდებოდა და მეც მაგის მჯერა. პრინციპში ეს ასოციაციაც იმიტომ გაკეთდა, რომ ყველა ერთმანეთს დაუკავშირდეთ, რაღაცა პრობლემები მოაგვაროთ, თუ რამე არის, ან ვთქვათ, ფოკუსირება გავაკეთოთ რაღაც პრობლემის მოგვარებაზე და პრინციპში ეს ბიზნესი გამოვითაროთ, ხო? რაც ეგრე. მადლობა, დიდი მადლობა ანდრო. შემდეგი კითხვა არის, თქვა, dropshipping-თან დაკავშირებით, ანუ საქართველოში რამდენად საინტერესო არის, თქვა, ეს მიმართულება. ნაწილობრივ ამირანმა ამაზე უპასუხა, მაგრამ ამ კითხვას მაინც გავაჟღერებ, ამირან თუ შეგიძლია რომ დაამატო რაღაცა, თქვა, dropshipping-ის მიმართულებასთან დაკავშირებით საქართველოში, რამდენად საინტერესოა და ალბათ ზოგადადაც. რა თქმა უნდა, საინტერესოა, განსაკუთრებით საინტერესოა ეს პატარა მეწარმეებისთვის და მათთვის, ვისაც არ აქვს დიდი რაოდენობის პროდუქცია და ასორტიმენტი. და ასე ვთქვათ, ეს ბიზნესი ვითარდება და განვითარდება, თუმცა ახლა პანდემიის პირობებში, რა თქმა უნდა, რთულია იმისი უზრუნველყოფა, რომ ასე ვთქვათ, იმ dropshipping-ის დროს ხდება ბევრი სხვადასხვა მერჩანტის, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია და ეს გარკვეულ სირთულეებს და რისკებს ხდის, თუმცა მომავალში ეს აუცილებლად განვითარდება და იქნება პერსპექტივა. დიდი მადლობა ამირან. ინტერესო იყო. შემდეგ კითხვას წავიკითხავ ასევე, როგორ ფიქრობთ ონლაინ გაყიდვების დროს, როცა თითოეულ ადამიანთან კომუნიკაციას ვამყარებთ, უმჯობესია ჩამოვაყალიბოთ კომპანიის ინტერესების გათვალისწინების ურთიერთობის გარკვეული მატრიცა, თუ ინდივიდუალურ მიდგომებს მივანიჭოთ უპირატესობა. ეს კითხვა ალბათ გიორგისთან იქნება, უფრო თუ გასაგები არის საკმარისად.ოდიში კიდევ პასუხს წემდი ჩატში და თუ შეგიძლია რომ კითხვა გამიმეორო ვერ გავიგე. ესე იგი როგორ ფიქრობთ ონლაინ გაყიდვების დროს, როცა ვამყარებთ კომუნიკაციას ჩვენ მომხმარებლებთან, თითოეულ ადამიანთან, უმჯობესია რომ ჩამოვაყალიბოთ რაღაცა კომპანიის ინტერესების გათვალისწინებით ურთიერთობის მატრიცა, თუ ინდივიდუალურ მიდგომებს მივანიჭოთ უპირატესობა, ესეთი კითხვა არის. მომხმარებლებთან ურთიერთობაზე ეს მე უფრო ინდივიდუალურს ვანიჭებ ხოლმე უპირატესობას ყოველთვის, მაგრამ თუ ძალიან დიდი ბრუნვა, ასე ვთქვათ, მატრიცაც დაჭირდება და ინდივიდუალურიც ორივე ერთად. ვარ დაამატებდით. ამირან, ხო, ინდივიდუალურის რაც შეეხება მაგმართულებით მნიშვნელოვანია გვესმოდეს მომხმარებელი და იმისთვის რომ მომხმარებელი გვესმოდეს ამისთვის გამოიყენება ახლა machine learning-ი, advanced analytica, რომ ჩვენი ასე ვთქვათ ვებსაიტი იყოს მორგებული თითოეულ მომხმარებელზე, უჩანდეს ის პროდუქცია, რაც მისთვის არის რელევანტური, თუმცა დღეს საქართველოში არ არის ბევრი კომპანია, ვისაც ამის საშუალება აქვს და ეს რომ მომავლის თემაა, რომ ჩვენ პერსონალიზირებული შეთავაზებები და პერსონალიზირებული გამოცდილება შევთავაზოთ ვებში ჩვენ მომხმარებელს, თუმცა ესეც მალე დადგება საქართველოში იმედი მაქვს. იმედია. მადლობთ, დიდი მადლობა პასუხისთვის, ამირან და გიორგი. შემდეგ კითხვაზე გადავალ, ნინოსთან არის ეს კითხვა, როგორც ხვდები, უფრო, როგორც ვიცით, 10,000-ზე მეტი განაცხადი არის შესული, თქვა ეკონომიკის სამინისტროში და წლისში ხდება მხოლოდ 50 განცხადების ინსპექტირება. ამ ტემპებით რამდენიმე თვეში მოგვიწევს ყველას ინსპექტირების გავლა და რას ფიქრობ, რა შეიძლება გაკეთდეს, რომ ეს ტემპი დაჩქარდეს, ან ეს პროცესი საერთოდ შეიცვალოს, ანუ როგორ უნდა მოხდეს. Აიცი ამ თემაზე მე ფაქტობრივად რაღაც ნაწილობრივ ვისაუბრე, ბევრად მეტია, დაახლოებით 60,000-ია შესული და ჯერ მხოლოდ 300-ის ინსპექტირება მოახერხეს. ალბათ იმის გარდა, რაც ეკონომიკის მინისტრი დაგვირდა, რომ თქვათ 21 აპრილიდან 22 აპრილიდან უკვე დაიწყება პრიორიტეტად ელექტრონული კომერციის ბიზნესების ინსპექტირებას, ალბათ ამ შემთხვევაში მეტი შესაძლებლობა ნამდვილად არ გვექნება. არაფრის, ანუ ეს ნაწილობრივად
დაიწყება და სანამ საგანგებო სიტუაცია არ დამთავრდება, პრინციპში არც იგეგმება არც ერთი ბიზნესის ამოქმედება და ამუშავება, აქედან გამომდინარე ალბათ უბრალოდ უნდა დავალოდოთ საგანგებო ვითარების გაუქმებას. დიდი მადლობა. შემდეგ კითხვას წავიკითხა. ბევრი დრო აღარ დაგვრჩა, ამიტომ თქვათ ბევრი კითხვაზე ვეღარ ვცემთ პასუხს, თუმცა გთავაზობთ იმას, რომ ჩვენ Facebook-ის გვერდზე თქვათ დაწეროთ ეს კითხვები და იქ წამოვიწყოთ დისკუსია და ამაზე ერთად ვიმსჯელოთ, იმიტომ რომ კითხვა ნამდვილად ბევრია და დრო უკვე ძალიან ცოტა გვაქვს. განვადებებთან დაკავშირებით არის კითხვა, ეს შიდა განვადებები არის თუ საბანკო სისტემაზე არის მიბმულიო, ამირან თუ შეიძლება რომ ამაზე პასუხი გასცე. რა კითხვა, განვადებები დღეს აქვს ძალიან ბევრი ელექტრონული კომერციის მოთამაშე საქართველოში ინტეგრირებული და ეს სხვადასხვა ბანკების მიერ მიწოდებული სერვისების სახით ხდება. შიდა განვადებებზე მართალი გითხრა არ ვიცი რა რომ ვინმეს თუ აქვს მსგავსი საშუალებები, მაგრამ ძირითადად მაინც უფრო ბანკების საშუალებით ხდება განვადება. და აი მომხმარებლების დაცულობაზე თუ შეგვიძლია რამე თქვა, რამდენად დაცული ამ შემთხვევაში საქართველოს მომხმარებელი ეს? აქ ალბათ იგულისხმება თვითონ საბარათე ტრანზაქციები გადახდები. საბანკო სფერო საქართველოს საკმაოდ განვითარებულია და საკმაოდ კარგი ინსტრუმენტარი არსებობს მაგისთვის და ფროდების კუთხითაც მე რაც მაგ სტატისტიკა საქართველოს ერთ-ერთი დაბალია რეიტინგით სხვა ქვეყნებთან შედარებით, ასე რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მომხმარებელი დაცულია და ბანკები საკმაოდ ბევრს აკეთებენ იმისთვის, რომ უზრუნველყონ თავიანთი მომხმარებლების დაცულობა. თუმცა ეხლა მნიშვნელოვანია ასევე, რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ უფრო ფრთხილები და ჩვენი საბარათე ინფორმაცია არ შევიყვანოთ ისეთ საიტებზე და ისეთ ადგილზე ინტერნეტში, რასაც არ ვენდობით, იმიტომ რომ ძალიან გახშირებულია თაღლითობა, ესე ვთქვათ, კიბერკრიმინალი და ბევრი, ასე ვთქვათ, თაღლითის ცდილობს, რომ მოატყუოს მოსახლეობა და ასე ვთქვათ, ყალბ ვებსაიტზე შეიყვანოს, იქ შეაყვანიოს თავისი პირადი ინფორმაცია თუ საბარათე ინფორმაცია და შემდგომ მოხდინოს ფროდი, ანუ ფაქტურად მოპაროს მომხმარებელს თანხა, ამიტომ ყოველთვის უნდა ვიყოთ ფრთხილები ჩვენ და უნდა შევიდეთ ისეთ საიტებზე და ისეთ რესურსებზე, რომელსაც ვენდობით და მხოლოდ იქ განვახორციელოთ ასეთი ტრანზაქციები. უღრმესი მადლობა ინფორმაციული პასუხისთვის. დიდი მადლობა. მე მგონი დავასრულოთ დღეს უკვე ეს ვებინარი, იმიტომ რომ დრო აღარ გვაქვს ბევრი და გავაგრძელოთ თქვათ ეს დისკუსია ჩვენ Facebook-ის გვერდზე. შემდეგი ვებინარი იქნება შემდეგ კვირაში, ამის შესახებ ინფორმაცია გამოქვეყნდება ასევე გვერდზე და სადაც შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და უკვე უფრო დეტალურად გავიდით იმ თემებს, რომელსაც დღეს შევეხეთ და თქვათ ვერ მოვასწარეთ დასრულება. ბევრი კითხვა არის საკმაოდ გადახდის სისტემებზე, რომელიც თქვათ უფრო დეტალურად უნდა განვიხილოთ შემდეგ ვებინარზე. ასევე ნებისმიერ ყველა თემა, რომელსაც პრინციპში დღეს შევეხეთ. ძალიან დიდი მადლობა ყველას დასწრებისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კითხვები გამოგვიგზავნეთ, მოგწერეთ და Facebook გვერდზე გავმართოთ საერთო დისკუსია. ასევე კიდევ ერთხელ მინდა რომ გადავხადო მადლობა TBC-ს იმისთვის, რომ დაგვითმო თავისი Zoom-ის პლატფორმა და ასევე USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამას, რომელიც დაგვიდგა გვერდში. დიდი მადლობა და ნახვამდის. მადლობა, კარგად. დიდი მადლობა. მადლობა, ნახვამდის. მადლობა ყველას.